Gamarjoba, როგორ ხართ? Მე ნათია ვარ და ეს ჩემი YouTube-ის სახეა და თუ თქვენ ჯერ არ გაქვთ გამოწერილი ჩემი არხი, მაშინ ვიდეოს ქვეშ რომ აი ასეთი ნიშანია subscribe, მას დააწკაპუნეთ, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველ ჯერზე, როდესაც მე ავტვირთავ ახალ ვიდეოს, თქვენ მიიღებთ შეტყობინებას. Და შესაბამისად, ჩემი არც ერთი ვიდეო არ გამოგრჩებათ. დღეს ამ ვიდეოში მე მინდა რომ ჩვენ ვისწავლოთ ფრაზულის მნები, რომლებიც დაკავშირებული არის სნასთან to get. Სმნა to get ცალკე აღებული როგორც ზმნა ნიშნავს მიღებას, შოვნას, მაგრამ როდესაც მას მოსდევს ისეთი წინდებულებიან სიტყვები როგორც არის up, over, on, in და ასე შემდეგ, ის მთლიანად იცვლის მნიშვნელობას და შესაბამისად ჩვენ თუ გვინდა რომ სწორად ვიმეტყოლოთ ინგლისურ ენაზე, საჭირო არის რომ ვიცოდეთ სმნის to get ის ფრაზული სმნები. თამაშაზე მოდი დავიწყოთ. Და პირველი ფრაზული სმნა არის to get in, რაც ნიშნავს პატარა დახურულ ტრანსპორტში ჩაჯდომას. მაგალითად, მე თუ ვამბობ რომ she got in her car and drove away. ის ჩაჯდა მის მანქანაში და წავიდა, გაატარა. მე ვთქვი got in, იმიტომ რომ სმნის to get ის წარსული ფორმა არის got და მე ეს წინადადება უბრალოდ ვთქვი წარსულში და ვთქვი she got in her car, ანუ ის ჩაჯდა მის მანქანაში. ხოლო აი უკვე get on უკვე ნიშნავს დიდ ტრანსპორტში ჩაჯდომას, დიდ ტრანსპორტში ასვლას. მაგალითად, she got on the train to go to the capital. მაგალითად, ის ჩაჯდა, ის ავიდა მატარებელში, რომ წასულიყო დედაქალაქში. She got on the train to go to the capital. ანუ ნახეთ, პირველი get in არის პატარა დახურულ ტრანსპორტში ჩაჯდომა, ხოლო get on უკვე არის დიდ ტრანსპორტში ასვლა, დიდ შედარებით დიდ დახურულ ტრანსპორტში ჩაჯდომა. მესამე ფრაზული სმნა, რომელიც ასევე უკავშირდება სმნას to get ins, ანუ to get in, ჩვენ ხომ ვისწავლეთ რომ პირველი მისი მნიშვნელობა იყო პატარა ტრანსპორტში ასვლა და ასევე to get in-ის მეორე მნიშვნელობა უკვე არის რაიმე ადგილზე შეღწევას, რაიმეში შესვლას, სადმე შეღწევას, რაიმე ადგილზე, რაიმე სივრცეში. აი მაგალითად მე თუ ვამბობ რომ თუ გინდა რომ შენ შეხვიდე, ამისათვის შენ დაგჭირდება გასაღები და კოდი. მე ვიტყვი ინგლისურად ასე: If you want to get in, you will need the keys and the gate code. If you want to get in, თუ გინდა რომ შეხვიდე, თუ გინდა რომ შეაღწიო, შენ დაგჭირდება you will need the keys, გასაღები and the gate code და ასევე ჭიშკრის კოდი, გასაღები კოდი. ანუ ამ წინადადებაში უკვე to get in ნიშნავდა შესვლას, შეღწევას რაიმე სივრცეში, რაიმე ადგილას. ანუ to get in ტრანსპორტში ასვლის გარდა და ჩაჯდომის გარდა ასევე არის სადმე შესვლა, სადმე შეღწევა. და აი უკვე მეოთხე არის to get on. ჩვენ ვისწავლეთ მისი პირველი მნიშვნელობა to get on იყო დიდ ტრანსპორტში ასვლა, მაგალითად get on the train, მატარებელში ასვლა, ხო, დიდ ტრანსპორტში ასვლა. და ასევე to get on ნიშნავს შეწყობას, კარგი ურთიერთობის ქონას, როდესაც ხარ მეგობრული ვინმესთან. აი მაგალითად მე თუ ვამბობ რომ Nino gets on everyone, ეს იმას ნიშნავს რომ Nino ყველას კარგად ეწყობა, ანუ Nino-ს ყველასთან კარგი მეგობრული დამოკიდებულება აქვს. და ანუ ამ შემთხვევაში მე ვთქვი gets on. ანუ ესე იგი, მე ახლა ახსენი ოთხი ფრაზული სმნა დაკავშირებული სმნასთან to get. და ერთხელ გავიმეორებ კიდევ რომ ერთმანეთში არ აგვერიოსო, ვიმახსოვრებ რომ სმნა to get in ნიშნავს პირველი პატარა ტრანსპორტში ასვლას, ტრანსპორტში ჩაჯდომას და მეორე სადმე რაიმე სივრცეში შესვლას, შეღწევას. შემდეგ to get on ნიშნავს დიდ ტრანსპორტში ასვლას, დიდ ტრანსპორტში ჩაჯდომას და მეორე ვინმესთან კარგი ურთიერთობის ქონას, ანუ ვინმესთან შეწყობას. ხუთე არის to get
over, rats nishnavs, raimes gadat anas, raimes sitznelis gadalachwas, an raimem dgomareobidan gamosulas. Ai moditori magalitiv tkwat, echal da mikhtobit razia saubari. Pirvali rom magalitat, I am trying to get over my fear of flying. Me vtsdilob rom gadavlaho chemi prenis shishi. Am shemtkhovashi ukve get over nishnavs gadalachwas, rom me gadavlaho prenis shishi. I am trying to get over my fear of flying. Da get over ak aris gadalakhva rom me shishi gadavlakho. Ai meore magalit vtkvat ekhla rom situatsia she got over the breakup with her boyfriend. Am shemtkhovashi es ukve nishnavs rom man gadalakha mis sheqvarebultan ganshoreba. Anu is gamovida mdgomareobidan, anu man gadaitana misi tavis sheqvarebultan ganshoreba da ukve akhla is aris kargad. Anu mikhvdit rom man is rtuli periodi ukve gadalakha. შეყვარებულთან დაშორების შემდეგ და ის უკვე არის კარგად. აი ეს სიგულისხმობა ნახეთ. She got over the breakup with her boyfriend. ანუ მან გადაიტანა, მან გადალახა ეს პერიოდი თავის შეყვარებულთან დაშორების. ანუ get over არის გადალახვა, გადატანა, მდგომარეობიდან გამოსვლა. Მეექვსე არის get along, რაც ასევე ნიშნავს კარგად შეწყობას, კარგი დამოკიდებულების ქონას. მაგალითად, მე თუ ვამბობ რომ this to get along just fine, ანუ ეს ორი ერთმანეთს კარგად ეწყობა. Get along. და ჩვენ უკვე ვისწავლეთ get on, რომელიც ასევე ნიშნავდა კარგი ურთიერთობის ქონას და შეწყობას. ანუ get on და get along არის კარგი ურთიერთობის ქონას, ერთმანეთთან შეწყობას, მეგობრულ დამოკიდებულებას. To get rid of არის მეშვიდე ფრაზულის ნა, რაც ნიშნავს მოშორებას, თავიდან მოცილებას. მაგალითად, მე თუ ვამბობ რომ I want to get rid of that old chair. მე მინდა რომ მოვიშორო თავიდან ეს ძველი სკამი. და მე ვამბობ to get rid of, რაც ნიშნავს მოშორებას, მოცილებას. ხო, მოშორებას, მოცილებას. To get rid of. მერვე to get away, ramas merwe to get merwe to get away, რასაც შეიძლება რომ ასევე მოსდევთ ეს წინდებული from, რაც ნიშნავს გაქცევას, შორს ასვლას, წასვლას. მაგალითად, she got away from the prison, ის გაიქცა ციხიდან. Get away from არის გაქცევა, წასვლა, შორს. მეცხრე არის to get back, რაც ნიშნავს დაბრუნებას. მაგალითად, when I get back from holiday, I'll call you back. როდესაც დაბრუნდები არდადეგებიდან, გადმოგირეკავ. ანუ get back ნიშნავს დაბრუნებას. და ბოლოს, მეათე ფრაზულის ნა არის to get together, რაც ნიშნავს შეკრებას. მაგალითად, ოჯახი რომ შეიკრიბება, მეგობრები რომ შეიკრიბებიან, ანუ შეხვედრას, ერთმანეთთან შეხვედრას. აი მაგალითად, მე თუ ვამბობ რომ მოდით ამ კვირას შევიკრიბოთ, ეს იქნება ინგლისურად let's get together this weekend, shall we? მოდით ამ შაბათკვირას შევიკრიბოთ, let's get together არის მოდით შევიკრიბოთ, ანუ get together არის შეკრება, შეხვედრა. და სულ ეს იყო დღეისათვის, ჩემო მეგობრებო. იმედი მაქვს რომ ვიდეო მოგეწონათ, თუ მოგეწონათ თქვით რომ დალაიქოთ. ჩვენ კი შევხვდებით სხვა ვიდეოებში. ყველას კარგი დღე, წარმატებები და კარგად.